საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დღეს მორიგი ანგარიში გამოაქვეყნა, რომელშიც საბიუჯეტო სახსრების საარჩევნოდ მოტივირებული ხარჯვის შემთხვევებია შესწავლილი. ანგარიშის თანახმად, საქართველოს 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ანალიზმა გამოავლინა სისტემური ხარვეზები, რომელიც ხელს უწყობს სახელმწიფო ფინანსების საარჩევნო მიზნით ხარჯვას. ხშირად გაუგებარია, როგორ იხარჯება გარკვეული თანხები, განსაკუთრებით სარეზერვო ფონდებიდან. კვლევამ საარჩევნოდ მოტივირებული ხარჯვის კონკრეტული შემთხვევების გამოავლინა. დეტალებით მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანალიტიკოსი მიხეილ კუკავა. საღამოშიდობის, მიშა. საღამოშიდობის. მადლობა მობრძანებისთვის. ბოდი, კონკრეტულად მაგალითებზე გადავიდეთ. სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვა საარჩევნო მიზნებით, ხო? ამას იკლებდით და იპოვეთ კიდევაც კონკრეტული მაგალითები. დიახ. საერთაშორისო გამჭვირვალობა გამჭვირვალობის ანგარიში მოიცავს როგორც ფაქტებს, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, ასევე ამ საარჩევნო ხარჯვის, საარჩევნო მოტივირებული ხარჯვის ფაქტებს, ასევე სისტემურ პრობლემებს. ჩვენ ფესადეთ ორივე პრობლემაზე გვესაუბრა, როგორც სისტემურ პრობლემებზე, ასევე ფაქტებზე. პრინციპში სისტემური პრობლემები იწვევს იმას, რომ შემდეგ იხარჯება ფული ისე, როგორც არ უნდა იხარჯებოდეს. ესე თქვენი მიმული საკითხებია. და ძალიან მოკლედ ამ სისტემური პრობლემების შესახებ, რაც ჩვენი აზრით არის მისხვერპლი, ვთქვათ, რაც აძლევს ვთქვათ თავრობას საარჩევნოდ ვთქვათ მოტივირებული ხარჯვის საშუალებას. პირველ რიგში ეს არის ის, რომ ქვეყანას არ აქვს რეალური პროგრამული ბიუჯეტი. საქართველო 2012 წლის იანვრიდან გადავიდა პროგრამულ ბიუჯეტირებაზე, თუმცა თავისი ფორმით და შინაარსით ეს ბიუჯეტი არ არის პროგრამული. და არ არის პროგრამული, ნიშნავს, რომ თანხები არ არის გაწერილი კონკრეტული პროგრამების მიხედვით. თანხები არის გაწერილი პროგრამების მიხედვით, მაგრამ ხარჯვდაცებულებებს, რაც ხარჯვდაცებულებები იყო წინა წლების ბიუჯეტში, დაერქვა პროგრამები, გაწერილი არის პროგრამების და ქვეპროგრამების მიხედვით, თუმცა არ არის გაწერილი მიზნების, ღონისძიებების, შესრულების ინდიკატორების. ანუ უბრალოდ წერია თუ რაღაცა ორგანიზაცია თანხა, რაში დახარჯავს არ წერია. არ არის, ვთქვათ, ლოგიკური, არ აქვს, ეს არის ლოგიკური ჩარჩო, რაც ვთქვათ, რის გარეშე წარმოუდგენელია პროგრამული ბიუჯეტირება. ჩვენ თვლით, რომ ეს არის ერთ-ერთი სერიოზული სისტემური რისკი და სისტემური პრობლემა. ასევე გვაქვს მიშა, რა მინდა კითხოთ ამაზე. აი, ბიუჯეტი ხო არ არის რაღაცა ძალიან ორიგინალური კანონი, ხო? ყველა ქვეყანასა, ყველა ქვეყანა ქმნის. საქართველოსში დიდი ხანია ხა ჩვენ ბიუჯეტი გვაქვს. Ну, რა 2000 წელიწადია პრინციპში ჩვენ წერთ. ესეთი ტიპის ბიუჯეტი, ეს არის რაღაცა ორიგინალური გზა ბიუჯეტის წერის, ეს არის შეცდომა თუ არა, ეს არის შეგნებულად ჩადებული, თქვა და შავი ხვრელები. რა შეიძლება ვიფიქრო და რა შეიძლება ვიბარაო? ესეთ ცალსახა პასუხის გაცემა ძნელია, რომ ეს არის შეგნებულად ჩადებული, ვთქვათ, სისტემური ხარვეზი, რომ ვთქვათ, შემდეგ შეძლოს ავრობამ თავის შეხედულების ამებრ, ვთქვათ, ხარჯო. ამის ესეთ ცალსახა თქმა ძნელია, თუმცა აბა, არა პროფესიონალი ნაბრალო. არის, ვთქვათ, საკმაოდ რთულია ეს, ვთქვათ, ამის გაკეთება ტექნიკურად და ასევე გულისხმობს პასუხისგებლობას, იმიტომ რომ როცა შენ ხარჯებს გაწერ მიზნების არახოლ მიზნებამდე, პრიორიტეტებია, მერე მიზნებია, მერე ღონისძიებებია, შესრულების ინდიკატორებია. სამწუხაროდ ეს, ვთქვათ, ერთმანეთში ხშირად არის არეული ღონისძიება, ინდიკატორი. ანუ აი, სწორედ ვთქვათ, ის ფაქტები, რაც ჩვენ ვთქვათ გამოვავლინეთ და რაზეც საუბრობთ, არამხოლოდ წელს, არამედ წინა წლებშიც, სწორედ აი ამ სისტემური ხარვეზების ვთქვათ შედეგია. მაგრამ ახლა ჩვენ გვაქვს რაღაც ლოგიკური კავშირი, გვაქვს სისტემური პრობლემები და გვაქვს კონკრეტული შემთხვევები არამიზნობრივი ხარჯვის. ეე, იწვევს თუ არა ეს ზეჭვს, რომ წინასწარ არის რაღაცა ჩაფიქრებული ესეთი, თუ მაინც არ იწვევს ზეჭვს? უბრალოდ არ, გარკვეულ შემთხვევებში, გარკვეულ შემთხვევებში იწვევს და ამის შესახებ მოგახსენებთ. აი, მაგალითად ის, რომ ხარჯებს აქვს სრულიად ესეთი გამოკვეთილი ტენდენცია ზრდისა, გარკვეულ ხარჯებს საარჩევნო წლებში, როგორც არის მაგალითად 2008, 2010, 2008 პრეზიდენტო საპარლამენტო არჩევნების წელი. აი, მაგალითად, ხარჯები იზრდება საარჩევნო წლებში. აი, კაც
მაგალითად 2008 წელს გაიზარდა თითქმის 20% ტოლვილთა და დევნილთა შემწეობები, უკაცრავად ტოლვილთა და დევნილთა ხარჯები ორგანიზებული ჩასახლების ადგილებზე. ასევე გაიზარდა მნიშვნელოვნად 2010 ადგილობრივი არჩევნების წელს და 2012 წელს გაიზარდა ასევე მნიშვნელოვნად ტოლვილთა და დევნილთა შემწეობები. ასევე დასაქმების პროგრამა, სტუდენტური დასაქმების პროგრამა, რომელიც დაიწყო 2012 წლის ივლისში და გაგრძელდება ერთი თვე, ამაზე 12.5 მილიონი ლარი დაიხარჯება და 25000 სტუდენტი. სხვა წლებში ესეთი პროგრამები არ არის და სრულიად გამოკვეთილია ის, რომ ვთქვათ, აი გარკვეული ტიპის პროგრამების განხორციელება იწყება სწორედ საარჩევნო წლებში. ამ შემთხვევაში წინა საარჩევნო პერიოდშიც კი შეიძლება იყოს. ორი თვით ადრე, მაგალითად გაუქმდა მიწის რეგისტრაციის საფასური. ეს იყო დაახლოებით 50 ლარი და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა. ანუ ჩვენ არ თვლით, რომ ეს არის, ჩვენ თვლით, რომ ეს პოზიტიური ნაბიჯია ამ საფასურის გაუქმება, თუმცა არჩევნებამდე ორი თვით ადრე ამის გაკეთება, მაშინ როცა ეს ვთქვათ მიწის მფლობელები, ეს გლეხები უბრალოდ არიან პოტენციური ისინი ამორჩეულები, უბრალოდ ისინი არიან პოტენციურად განაწყენებული ამორჩეულები, არამხოლოდ არაუბრალოდ ამორჩეულები, არამედ ის ადამიანები, რომლებსაც შეიძლება ვთქვათ სწორედ აი ამ პრობლემის გამო საკუთარი არჩევანი სხვაგვარად გაეკეთებინათ და აი ეხლა როცა ეს საფასური გაუქმებულია, შეიძლება სხვა გადაწყვეტილება მიიღონ. არამხოლოდ ეს პროგრამა, არამედ იგივე ლიდერი 2012, რომელიც არავინ ამბობს ოფიციალურად, რომ ვთქვათ ეს ნაციონალური მოძრაობის მიერ ინიცირებული პროგრამა და ამას სტუდენტური თვითმმართველობები და ნაციონალური მოძრაობა ესე საკმაოდ შეთანხმებულად მოქმედებენ, თუმცა ყველა სტუდენტმა იცის, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის მიერ განხორციელებული, ეს 80000 სტუდენტი, რომელიც გაივლის ტრენინგს ანაკლიაში, სწორედ აი ამ პროგრამის ფარგლებში. ამ პროგრამასთან დაკავშირებით მეც მაქვს გარკვეული ინფორმაცია. თითქოს იყო პირობა, რომ პროგრამაში მონაწილე სტუდენტი უნდა აკმაყოფილებდეს რაღაც კრიტერიუმებს, მათ შორის უნდა იყოს საზოგადოებრივად აქტიური, უნდა იყოს კარგი მოწაფე, კარგი სტუდენტი, ასე ვთქვათ, კარგად უნდა სწავლობდეს, მაღალი აკადემიური მოსწრებაც როგორც ქვია ამას, და უნდა ფლობდეს უცხო ენას და მეორე აღმოჩნდა, რომ ბევრი ასეთი დარჩა ამ პროგრამის მიღმა, ხო, და იქ რაღაც პოლიტიკური ნიშნით იყო შერჩევა. ეს დასტურდება რეალურად. დიახ, იცით რა, თვითონ რაოდენობა 80000 ნიშნავს იმას, რომ შერჩევა, ვთქვათ, ამ ქვეყანაში 80000 სტუდენტი არის პრაქტიკულად მოიცავს სტუდენტების მთელ სხვა პოპულაციას. ანუ ეს თვითონ ის ფაქტი, რომ ეს 80000 სტუდენტზეა გათვლილი, ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად შერჩევა ვთქვათ არ ხორციელდება და არის საკმაოდ ისეთ გამოჭრვალე ეს სხვა შერჩევა. ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ვთქვათ ის სხვა ინიციატივები, რომელიც რა შეიძლება, მოდი, ყველა ის ინიციატივა ჩამოთვალოთ, ისე მოკლედ, რა შეიძლება ჩაითვალოს საბიუჯეტო სახსრების საარჩევნო მიზნებისთვის ხარჯვა ამ შემთხვევაში. თქვა საარჩევნო მიზნებისთვის ხარჯვა შეიძლება ჩაითვალოს იგივე სხვა, უბრალოდ ესე პირდაპირ ვერ ჩაითვლება, მაგრამ საკმაოდ ჩვენ რისკებზე საუბრობთ. საეჭმოა. დიახ, ეს სერიოზულ ეჭვს იწვევს, მაგალითად სხვა ხარჯების გაზრდა თითქმის 50%-ით 2011 წლიდან უკვე წელს მიაღწია რეკორდულ მაჩვენებელს, 1,47 მილიარდ ლარს მაისის სრულებების შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს ბიუჯეტის დაახლოებით 15%, როგორც მოხდები, დაახლოებით შეიძლება იყოს სადაც ამ ფარგლებში გადის ხარჯებში სხვა ხარჯები, ანუ ესეთი მუხლია და საერთოდ არ არის დაშიფრული, რა შეიძლება იყოს ეს სხვა ხარჯი. არა, ხო, პრობლემა არის ის, რომ ვთქვათ, ჩვენ ვიცით კლასიფიკაციის მიხედვით რაში უნდა დაიხარჯოს ეს, მაგრამ საბიუჯეტო ბიუჯეტის შესრულების ანგარიშგებაში არ ჩანს რაში დაიხარჯა, ვთქვათ, რა ხარჯები იქნა გაწეული და ეს არის ის ხარჯები, რომლის ფარგლებში შეიძლება თქვა დაფინანსდეს, ვთქვათ, სხვადასხვა შეღავათი და ყველაზე მნიშვნელოვანი არაკომერციული და ვთქვათ ასევე
მათ შორის კომერციული ორგანიზაციები შეიძლება და განხორციელდეს გადარიცხვები ამ ორგანიზაციებისთვის, პირდაპირ წერია კლასიფიკაციაში, რომ ისინი ვთქვათ მათ შეუძლიათ შემდეგ თავის მხრივ ეს ფული გადაურიცხონ შინამეურნეობებს, ოჯახებს, კონკრეტულ ადამიანებს და ასე შემდეგ. ესეც არის ერთ-ერთი სერიოზული სისტემური ხარვეზი, რაზეც ჩვენ საუბრობდით. და აქ საკმაოდ ბევრი ვთქვათ ან ჩვენ მივიღეთ რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დასტურდება გარკვეულ წილად მაინც, მოდი ესე შევარბილებ, ის რომ საქართველოს ხელისუფლება, მთავრობა, ამ შემთხვევაში ხო ბიუჯეტს, საბოლოო ჯამში მთავრობა განკარგავს, საქართველოს მთავრობა იყენებს სახელმწიფო ფულს პოლიტიკური მიზნებისთვის. პოლიტიკური პარტიის მიზნებისთვის. თუ ეს ძალიან კაცრი ფორმულირებაა. ისე როგორც გითხარით, ანუ ეს ინიციატივები არის არაერთი ამ ინიციატივიდან არის პოზიტიური და ესეთი კარგი და მნიშვნელოვანი, თუმცა ის რომ ეს ინიციატივები ხორციელდება ორი თვით ადრე არჩევნებამდე იწვევს სხვა სერიოზულ ეჭვს და სერიოზულ სხვა კითხვებს ამ ხარჯზე. რა რეაქცია ხდება თვითონ სახელმწიფოს წარმომადგენლებს, როცა ნახეს თქვენი ანგარიში? ჯერჯერობით დღეს ჰქონდა პრეზენტაცია, დღეს გამოქვეყნდა ეს ანგარიში და ჯერჯერობით სხვა ესეთი რეაქცია სხვა არ ყოფილა, თუმცა იქნება ეს რეაქცია. მე კიდევ აი თქვენ სხვა კითხეთ კიდევ რა სხვა ხარჯების გაცევა ხდება, ეს არის იგივე მევენახეობის პროგრამის თითქმის 39%-იანი. ზრდა. რაც სხვა ესეთი ძალიან დიდი ნახტომია, მაგრამ ეს თან უნდა გავითვალისწინოთ, რომ მოხდა 2012 წლის იანვრიდან მაისამდე, ანუ მაისის ცვლილებებით გაიზარდა სხვა ეს პრეზიდენტი ამბობდა, ჩვენ უნდა ჩაგვეტარებინა ეს რთველი სანიმუშო, სამწუხაროდ ფანტასტიკიამ დააზარალა, ანუ სანიმუშო ჩატარებაში იგულისხმებოდა ის, რომ პროგრამაზე გამოყოფილი თანხა სამჯერ გაიზარდა და შესაბამისად სამჯერ მეტი ფულის გადახდა საპირებდნენ. იგივე სპორტის განვითარების პროგრამა, რომელიც გაიზარდა თითქმის 30%-ით და მიაღწია 40 მილიონ დოლარს. მაშინ როცა მცირდება, ვთქვათ, სხვა პროგრამები. ეს ფული ეკრო დაემატა საქართველოს დააკავა. ხო, ის ვთქვათ, იუსტიციის სამინისტროს ასიგნება იგივე სამხედრო განათლების პროგრამა და ასე შემდეგ, რომელიც მცირდება, რომელიც არ არის, ვთქვათ, ესეთი სენსიტიური წინასაარჩევნოდ. ძალიან დიდი მადლობა. საერთაშორისო კიდევ რამე გაქვს? დიახ, ძალიან მოკლედ, ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაშინ როცა მკაცრდება პოლიტიკური პარტიების დაფინანსების პირობები, ამგვარი ვთქვათ ინიციატივების დაფინანსება ქმნის არათანაბარ სასტარტო პირობებს და ეს არის ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი. რაღაც ხელისუფლება თამაშობს თავისი წესებით, რომელთა სხვებს არ ათამაშებს. ახლა ეს გასაგებია, ეს ახალი არ არის ჩვენ ქვეყანაში. მიხეილ კუკავა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანალიტიკოსი იყო ჩვენი სტუმარი. დღეისათვის სულ ეს იყო. შევხვდებით ერთმანეთს უკვე ორ შაბათს ნახვამდის.